გიორგი გახარია დიპლომატიურ კორპუსს მიმართავს, რომ არ დაესწრონ მე-11 მოწვევის პირველ სხდომას. თან დავიცვათ არჩევნების, როგორც მთავარი დემოკრატიული ინსტიტუტისა, შინაარსი და აზრი საქართველოში ხელისუფლების მშვიდობიანი ცვლილებისთვის. მოგეხსენებათ, რომ დღეს საქართველოს ქუჩებში ათობით ათასი საქართველოს მოქალაქე აპროტესტებს მოპარულ ხმებს და არჩევნების შედეგებს, ისევე როგორც ჩვენი სტრატეგიული პარტნიორები თქვენი სახელმწიფოების ხელმძღვანელები და ევროკავშირის ხელმძღვანელები ამბობენ, რომ არჩევნების ლეგიტიმაციისთვის აუცილებელია ჩატარდეს სრულყოფილი და მოუკიდებელი გამოძიება. ამ არგუმენტებიდან გამომდინარე, მინდა გთხოვოთ, რომ არ დაესწროთ მე-11 მოწვევის პარლამენტის პირველ სხდომას და ამით დავიცვათ საქართველოს მოქალაქეების ნება არ იყოს მოპარული შემდგომ არჩევნებს და დავიცვათ საერთოდ შემდგომი არჩევნების შინაარსი და აზრი. დავიცვათ საქართველოს მოქალაქეების მისწრაფება არჩევნებით და მშვიდობიანად ქონდეთ შესაძლებლობა, როგორც დემოკრატიულ ქვეყანაში შეცვალონ ხელისუფლება. 24 წლის 26 ოქტომბრის არჩევნები სისტემურად იყო გაყალბებული და თქვენ კარგად მოგეხსენებათ, რომ იყო სამი ძირითადი ფაქტორი სისტემური ხასიათის. ეს იყო ფარულობა, ეს იყო კომისიების ფორმირება სრულად ოცნების გავლენის ქვეშ და ურთიერთდაკავშირებული და ოცნებასთან დაკავშირებული პირებით და ეს იყო ჩვენი მოქალაქეების პერსონალური მონაცემების სისტემური გამოყენება, რამაც მიგვიყვანა იმ შედეგებამდე, რომ დღეს არც საერთაშორისო საზოგადოება და არც ჩვენი მოქალაქეები ამ არჩევნის შედეგებს არ იღებენ როგორც ლეგიტიმურს და სამართლიანს. ოცნებას ჰქონდა ძალიან კარგი შესაძლებლობა იმისთვის, რომ ეს კრიზისი არ მომხდარიყო და ქვეყანა გამოეყვანა ამ კრიზისიდან, მათ უბრალოდ შეეძლოთ გამოექვეყნებინათ არჩევნებში მონაწილე მოქალაქეების სია და ამით ყველა კითხვას გაეცემოდა პასუხი მათ, ისინი მოიხსნენ საპირისპიროდ, დაიწყეს ეს ხელოვნური ფეიქ გამოძიება და პროკურატურას ფაქტობრივად ტყვე ააყვანინეს ის აპარატურა, რომელზეც ეს ინფორმაცია ინახება. დღეს, როდესაც ქვეყანა აშკარად ლეგიტიმაციის კრიზისშია, მაშინ როდესაც თითოეული საქართველოს მოქალაქე თვლის, რომ არჩევნები და ხმამას მოპარეს, რა თქმა უნდა, მე კიდევ ერთხელ დიდი პატივისცემით უნდა ვთხოვო ჩვენს ქვეყანაში აკრედიტებულ ელჩებს, არ დაესწრონ მე-11 მოწვევის პარლამენტის პირველ სხდომას, რათა არ მიცენ შესაძლებლობა ოცნებას მანიპულირების და სპეკულირების ლეგიტიმაციის მიღების და მეორეს მხრივ თითოეულ საქართველოს მოქალაქეს და ჩვენ მხარდამჭერს მინდა ვთხოვო და მოუწოდო იმ დღეს, როდესაც ჩატარდება პარლამენტის პირველი სხდომა, ყველამ ერთად გავაგონოთ ჩვენი ხმა, საპროტესტო ხმა დღევანდელ ხელისუფლებას, რომ არ თვლით ამარჩევნებს არც სამართლიანად, არც დემოკრატიულად და შესაბამისად არ ვიღებთ ამარჩევნების შედეგებს მანამ, სანამ არ ჩატარდება სრულფასოვანი დამოუკიდებელი ნეიტრალური გამოძიება და ყველა კითხვას, ლეგიტიმურ კითხვას, როგორც საქართველოს მოქალაქეების, ასევე ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების გაეცემა სრულფასოვანი პასუხი. ზოგადად გავლენად ეთანხმებით ოპოზიციდან წარმომადგენლების გადაწყვეტილებებს, თუნდაც ქუჩის პროტესტთან დაკავშირებით და რამდენადაც აემიმართულებით ქვენი ცხოვრება წამლაზეში. მეგობრებო, მოდით ახლა ხშირად ის მისას კითხები და როგორც ჩანს ახლა ბევრი მხარე ეცდება როგორც ოცნება, ასევე არაოცნება ამ თემაზე რაღაც სპეკულირების და ქულების დაწერის. მე ბევრჯერ ვთქვი და კიდევ ერთხელ განვიხილე. ჩვენ გვაქვს რამოდენიმე საკითხი, სულ რამოდენიმე, შეიძლება 1-2, რომელიც ოპოზიციასთან გვაერთიანებს. ეს არის არჩევნების შედეგები, გაყალბებული არჩევნები და მოპარული ხმები, რა თქმა უნდა, ჩვენ საერთო ინტერესი გვაქვს და მეორე საკითხი არის ქვეყნის ევროპულ ტრაექტორიაზე და ევროპულ გზაზე დაბრუნება. სხვა ყველა საკითხში, მათ შორის ფორმებშიც, ჩვენ შეიძლება და გვაქვს აბსოლუტურად სხვადასხვა მიდგომები, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ იმ საკითხებში, რომელზეც საქართველოს მოქალაქეებს აქვს სრული კონსენსუსი, და ეს კონსენსუსი მდგომარეობს იმაში, რომ ამ ქვეყანაში არჩევნები უნდა ჩატარდეს თავისუფლად, დემოკრატიულად, და არჩევნებს უნდა ქონდეს აზრი, და ადამიანს უნდა ესმოდეს, რომ არჩევნებზე მისვლა და ხმის მიცემას აქვს აზრი, და მეორე მხრივ ეს ქვეყანა უნდა იყოს ევროპული კავშირის სრულფასოვანი წევრი, ჩვენ ამაში ემთხვევით და აქ თანამშრომლობთ. სხვა საკითხებში ჩვენ ვერ ემთხვევით და ვერ თანამშრომლობთ. რაც შეეხება არჩევნების ნაწილს, ბევრი საკითხია, სადაც ტექნიკურ დონეზე ჩვენ თანამშრომლობთ და არანაირი პრობლემა არ არის, მაგრამ პროტესტის ფორმა კიდე ბევრი რაღაცა
შეიძლება ჩვენ ამას ხანაირად უყურებთ, ხანაირად ხედავთ. ამას არ აქვს მნიშვნელობა, ხო არ შეიძლება ყველა ის ცნაირები იყოს და ერთი ხმით საუბრობდეთ, ხო? ამიტომ აქ მე ვერანაირ რაღაც გასაოცარ კითხვებს ვერ ხედავ, ეს ნორმალურია. მთავარი არის ის, რომ როდესაც მაგალითად ჩვენ საუბრობთ არჩევნებზე და ქვეყნის დემოკრატიულ მომავალზე და რაც მთავარია ქვეყნის ევროპულ პერსპექტივაზე, ჩვენი ხმა არის ერთიანი და ამის ბევრი მაგალითი იყო. განსაკუთრებით კარგია და გადასცემს.